ჩვენ ჩემი შვილების ძიძამ რჩევა მთხოვა. ჩემს მეგობარ ქეთის თვიდან თვემდე ხელფასი არ ყოფდის და რაქნას. თან სასწრაფოდ 300 ლარი სჭირდება, არც დანაზოგი აქვს და ვერც ახლობლებს აწუხებსო. რას ურჩევ, ოვერდრაფტი აიღოს თუ საკრედიტო ბარათიო? გამარჯობა, მე ნათია ვარ და დღეს მინდა გესაუბროთ ოვერდრაფტსა და საკრედიტო ბარათზე. Მოდით ჯერ შევთანხმდეთ, რომ საკრედიტო ბარათიც და ოვერდრაფტიც ორივე მარტივი, სწრაფი, მოკლევადიანი, თუმცა ერთმანეთისგან განსხვავებული სესხებია. Overdrafti შეგვიძლია ავიღოთ მხოლოდ იმ ბანკში, სადაც გვერიცხება კუთვნილი ხელფასი, ხოლო საკრედიტო ბარათი კი ნებისმიერ ბანკში შეგვიძლია ავიღოთ. Რომ დაუბრუნდეთ ქეთის ისტორიას, ქეთის თუ ქეთი გადაწყვეტს, რომ აიღოს overdrafti, ეს ნიშნავს, რომ მას შეუძლია გადახარჯოს მისი კუთვნილი ხელფასი. Პირობითად, თუ ქეთის ხელფასი 600 ლარია, რომელიც მან უკვე დახარჯა და დამატებით ესაჭიროება 300 ლარი, ოვერდრაფტის შემთხვევაში მას შეუძლია ეს 300 ლარი სესხის სახით გამოიყენოს. ამასთან გამოყენებული თანხა ავტომატურად დაიფარება მაშინ, როდესაც ქეთის ხელფასი ჩაერიცხება. Რამდენი შეიძლება ქეთიმ გადახარჯოს? Ეს დამოკიდებულია ქეთის ხელფასსა და ოვერდრაფტის ლიმიტზე. Აქვე ერთი მნიშვნელოვანი რამ. Ქეთი მიუხედავად იმისა, ოვერდრაფტის სესხს გამოიყენებს თუ არა, მას წლიური საკომისიოს გადახდა არ მოუწევს, ხოლო საკრედიტო ბარათის შემთხვევაში კი მან უნდა გადაიხადოს წლიური საკომისიო. Მეორე მნიშვნელოვანი რამ, რა ფორმით აპირებს ქეთი ფულის გამოყენებას, ნაღდი ფორმით თუ უნახდო ფორმით? Თუ ქეთი აპირებს მაღაზიაში ამ ფულის გამოყენებას, ამ შემთხვევაში ოვერდრაფტის და საკრედიტო ბარათით სავსებით მისაღებია. Თუმცა საკრედიტო ბარათის შემთხვევაში მას შეიძლება ფასდაკლებაც მიიღოს და თან ბონუსებიც დაუგროვდეს. Ხო მართლა, ქეთიმ ერთი მნიშვნელოვანი რამ თქვა. Როდესაც ვიცი, რომ ერთ ბარათზე ხელფასიც და სესხიც არის, მე გამიჭირდება ჩემი ხარჯების მართვაო. Ვერაფერს ვიტყვი ნამდვილად, ეს ხომ ქეთის პირადი ფსიქოლოგიური დამოკიდებულებაა. Ფაქტი ერთია, რომ ორივე შემთხვევაში იგი რომელს აირჩევს ოვერდრაფტს თუ საკრედიტო ბარათს, მან უნდა აკონტროლოს მისი ხარჯები, რათა მუდმივი დავალიანება არ ქონდეს. Ეხლა კი მოდი შევაჯამოთ ჩვენი ისტორია. Პირველ რიგში დავფიქრდეთ, რაში ვაპირებთ ჩვენ ფულის გამოყენებას. Იქნება ეს გადაუდებელი შემთხვევა თუ რამე კონკრეტული სურვილი? Მეორე, ვიფიქროთ, რა ფორმით ვაპირებთ ამ ფულის გამოყენებას, ნაღდი ფორმით თუ უნახდო ფორმით? Და მესამე, ეს არის ჩვენი პირადი ფსიქოლოგიური დამოკიდებულება სესხის მიმართ. თუმცა ეს უკვე სრულიად სხვა ისტორიაა. Თქვენი კითხავთ კი, მაგრამ ქეთიმ რაქნა? Ქეთიმ ისკნა, რომ მან აიღო ოვერდრაფტი, რადგანაც ის 300 ლარი მას სჭირდებოდა მეგობრის ვალის გასასტუმრებლად. Მე ნათია ვარ და გისურვებთ თქვენ ზემორგებული სწორი გადაწყვეტილებების მიღებას.